Մագա սալվեմի թամամամլոնը, չույն սվաղզար սույր չէտ, կեսոր մարող տարուկը չույնի գամուսադարում արգա չույնի ազիր արդագով պիրսիրևին արշերլ է ոտա։ Ես հեխեբա գուշինդել մոլենովս, մաստությին անդորգովա գավությես կոնսերվատոր եմ մամարա, շեմադգելովիտ պայնց պակտիրոտ լիբերալի մաջում ես մարա, կոնսերվատորնա ծարունակլեմի ձալը գայուխան ես։ Ակ կոնգրետուլա թիմազի է սավում բարերով, կոնսերվատորն Սապրագետիս պրեզիդենտանը Եմանուել Մակրոնին պաղթույվը դայիտ խովա անսամլիա, էրոնուլի անսամլիա դայիտ խովա, դա դանիշնը ախալի արջում էրնի։ Ես իմաս նիշնանցով ուկե կոնսուրվատորուլի ձալա էրոնուլ չյանի միզանի սովետի սարսոր, ամդենատ չյան զատավար, սովետ, ախալի գամոցորովիստույս, սակարտորուր, ամդենատ զատար, սախալի գամոցորովիստույս, սրած տղես խաոս չյանիս ձալատ, ինա խելի սուպլեպաշ, ինա ոպոզությաշ որոմ պակտույում ատ տղես ուկ այս սիտուածիարով մեմա աբջոնը էպիս դա, մեմ արձխեն էպի ծաղիար եմ են ուկ էվրոպաշիրով ծենտրուստումը պարտի էպիս խրեմի արի մատույս սաչիրով դա իս ձալարով ծենտրուստ դա այմ ծենտրստում պարտեպ սարդ դետի մարդուլ է բազում, ոգորդ սակարտոլոշ է ծենտրստում պարտեպ սարդ չմ են իսհետ պատիվ սրած չոնի մի մարդուլ է բացես արիս որետ, որ դու կարգի գաղկետար ատումար դավուդգև կես մնդինարավս, այս նամ ձալի են իմոք կմետեպս սակարտոլուզ եմ, ոտց դա այկս ողթոնբես արջևուն է բիատա, սորհետ այս արջևուն է թան դակավ շիրեպիտ, արիս ձալի են սախի պատոտրով ռամդենատ սոր նաբիջևս գադատ Հազտկեն ձանետ կատոն թեմուրը, չյան ոտխշաբաց ու պրոպունդամենտուրատ վիսավուգր է տալվատ, դրոց մետիկ վեքնեմ է, խլծոտա դրոս չեզ ուդուլի վարդ, ամիտով մետ հես սաղամոս գատասեմ ամոգ սպեիսբուկս է լապարակիա էրոնդուլի թանխմովիս իդիը, պարլամենտիս իդիը, իդիը ուպրով նիշնոլովանի գաղթը, դա մեր է էրոնդուլ սախինցիպվերույու դոքտրինը, իդիը ուպրով նիշնոլովանի գաղթը, դա իս դոկումենտի ռոմելիցած սարդութ ձալիան բևրի ապսուլտուրած սխարամ է սավուգրով դա, ռոտեսաց խելի է ծարևով դա դիդի մամուլի շույլեպիս մեր մոգմենտեպիս դոքտրինաս, լումելիշից ճամուխալի բեպուլի իղո հերթիանովի ձալիան դիդի պրինցիպի, իկ իղո դա սախենցիպոս պրիորիտեց արշեի լեպա ուզդա մերտ է սավուկունեշի, պեղկվեշ է գբոտես խոաս, ես արի դղես այդ կոնսերվատիզմի, ռիալուրի կոնսերվատիզմի արի սավումաշի, չույն տա պերս գոնիարով կոնսերվատիզմի արի այս դոկումենտի ռոմելից արի սապուծոլ տա սապուծոլի մեզնիերթա կոնգրեսիս, կարտուլի էրտովիս դարբազիս, դրոմել տանած դետի մամուլի շուլևը իդինեն։ Դղես խվագամոսավալի կվեղանաս
არა აქვს. მე ვამბობ კარგ გამოსავალს, თორე გამოსავალი არის ის, როგორიც არ თუნდაც დღეს ბიოლოგიური სიძულვილი აქვს პოლიტიკოსებს ერთმანეთის, პრეზიდენტი პრემიერს არ ელაპარაკება, პარტიის ლიდერები ერთმანეთს არ ელაპარაკებიან, პარტიებში არის აქვთ, ესე იგი, ერთმანეთის ლანძღვა გინება შიგნითაც და გარეთაც, აბსოლუტურად დაბიძურდა პოლიტიკური გარემო და ამ დროს მეცნიერთა კონგრესი ამბობს, რომ არ არის პოლიტიკური პარტიების დრო პარლამენტში, ჩვენ სამ პარტია ვარ და კიდე ჩვენ ვამბობთ ამას, პარტიების ამას უნდა ძალა, თორე ახლა სხვა ის კი არა, ჩვენ მეცნიერების ამოსაზრებას უდავერდნენ, ჩვენ ვთქვით, რომ დღეს ქვეყანას სჭირდება ეროვნული თანხმობის პარლამენტი, რომელშიც შეიძლება 99% თუ ასე არა, 99 შეიძლება იყოს სწორედ არაპოლიტიკური ძალის წარმომადგენელი და თუნდაც 90%-ზე მეტი მაინც, რომ მაგრამ ესენი იყვნენ პროფესიონალები, ესენი იყვნენ ადამიანები, ვისაც აქ მართვა შეუძლიათ, ქვეყნის გამართვა შეუძლიათ და ჩვენ ძალიან ბევრი სხვა რამ, რაც არის, როგორც ამერიკაში იყო თავის დროზე, დავწეროთ ის კანონები, კონსტიტუცია არ მიუვარგა, არაფერი არ მიუვარგა, რეალურად ჩვენ ყველაფერი არის პარტიული, ხო, ნუ ხერ გავხედოთ, საქართველოში 80% კანონების, რაც არის მიღებული, არის მორგებული პარტიას. დღეს რადგინდათ ახლა სხვა რამესო ბიუჯეტის ჩვენი გათვლით ბიუჯეტის 70%-ზე მეტი შეიძლება 80%-ის პირდაპირ თუ ირიბად მართველი ძალის მიერ ხმარდება არჩევნების მოგებას. ახლა ეს როდემდე შეიძლება რომ გაგძელდეს, აი როდემდე შეიძლება ასეთი პრინციპით ვიღოთ. კორუფცია რატოა საშიში? კორუმპირებულს არ უნდა დათმობა თავისი პოზიციის, არ უნდა ხელისუფლებიდან წასვლა. უცნება რომ კორუმპირებულია ადასტურებს ის რომ ხელისუფლებიდან წასვლა არ უნდა. თორე რეალურად 10 წელი ხო იყავი არა, რომელი 10 წელი უკვე 12 წელი გავიდა ხო? ეხლა ევროპა იმითაა კარგი რომ 10 წლის შემდგომ ცვლიან ერთმანეთს, ის რაც მოხდა ევროპაში ეხლა. ხო ხედავ უნგრეთში რომელიც იყო თქვათ აი ультраმემარჯვენე იმას ავლენდა ხო? გამარჯვეს პირიქით ლიბერალებმა. მაგრამ იტალიაში, საფრანგეთში, ჩეხეთში, ძალიან ბევრი ქვეყანა პირიქით მოხდა. ანუ ხალხს 10 წელი უკვე რომ ხარ ხელისუფლებაში უნდა წახვიდე. ეგ არის ევროპული მოდელი, ეგ არის ამერიკული მოდელი, ეგ არის ცნობილი მოდელი და აი კიდე რეიგანს აქვს თავის ციკში ასეთი რომ ჩაწერილი. ასე მეგონაო, აი რომ მივიდიოდი პრეზიდენტობიდან ყველაზე მეტის გაკეთება მაშინ შემეძლო, ამას 80 წლის კაცი ამბობს. მაგრამ რო დავფიქრთი მერეო არა პატივსაცემია ის რომ 10 წელი საკმარისია და ძადი. აი ესა ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენთან ამის გაკეთება არ უნდა, რატო? იმიტომ რომ მოვა სხვა, ამიტომ დაიწყებს კვლევას და იქნება რომ თქვათ ვინ კორუფცია და რაღაც უბედურება. კორუმპირებული პოლიტიკური ძალა არის საშიში ქვეყნისთვის, არა მარტო იმიტომ რომ ისა რომ თქვათ კორუფციაში, არამედ წასვლა არ უნდა თანამდებობიდან, იმიტომ რომ მისი კორუფციის ნახვა ყველა შეეძლება უკვე. აი რეალობა არის დღეს ეს. ბატონია, წაღარ ვიცავ თქვი, ფაქტიურად მარი ლეპენმა საფრანგეთში მოიგო, ფაქტიურად მოიგო მაკრონის პარტიას 2013 მოიგო მარი ლეპენი, ცნობილია როგორც ნაციონალური მმართველობის პარტია, მისი პარტია გამოდის სწორედ ნაციონალური ლოზუნგებით და ნაციონალისტური ლოზუნგებით და ცდილობს ყოველ შემთხვევაში ეს უკვე იმ წინა პირობაა რომ ფაქტიურად ახლა ახალ არჩევნებში შეიძლება მისი პარტია მიიღოს უკვე როგორც თქვა ერთეში უნდა ჩატაროს ახალი არჩევნები. Ну ძალიან დიდი ხმა მიიღოს. აი სწორედ ბატონმა თემერულაც ძალიან ჩვენ გამაზე გაიხანეს საუბრო წინა გადაცემაში თქვა საუბრად საქართველოს არ გამოწვევის რომ შეგვიძლია ეს გამოწვევები დავძლოთ და რასაც ჩვენ ვამბობთ სწორედ ეს თანხმობის პარლამენტზე საუბარი აქ რომ ხო უკეთესი ხომ არ იქნება სწორედ რომ ხელისუფლებამ უკვე გადადგას ეს ნაბიჯები რასაც ჩვენ უკვე დიდი ხანი ამ საკითხზე ვლაპარაკობთ ამ თანხმობის პარლამენტზე ვართ მზად თუ არ არის ეს ხელისუფლება სახალხო პარტიიდან დარიცხულია ჩვენი ოცნება კი წარმოგვიდგენია თქვენ და აღარავინ აღარ არის ანუ თავარი მართველი პოლიტიკური ძალა რომელიც არის ევროპაში დაპირისპირებულია დღევანდელ ხელისუფლებასთან და თითქმის მთელს პოლიტიკურ შემადგენლობასთან. Ну, ჯერ დავიწყებ იმით ბატონ თემო რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ მოახერხა ის რომ სადაც იყო ჩვენ მოკავშირე და ჩვენი მტრები დაიწყო იმათი გადაკიდება. მოდი ახლა პირდაპირ ყოველთვის დავარქოთ თავის სახელ. მე ერთია რომ შე მე შეიძლება და ახლა თქვა არ უთანხმები რაღაცა თქვა
რაცაც საუბრობენ ევროპარლამენტში სახალხო პარტიის წევრები, მაგრამ თქვათ შეიძლება და ამით უფრო რბილად შეფუთვა, ამით შეიძლება და უფრო დიპლომატიური ნაბიჯები გადაედგეთ და არ თქვათ ასეთი ხისტი და ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეებისა და ასეთი გადამტერება. აი ბატონ თემური მსწორებ ძანა რომ ხელისუფლებას რომელსაც არ უნდა თქვათ სკამის დატვები და ხელისუფლებამ წასვლა ის უკვე არის ან კორუფციაში არის გაბული, იმიტომ რომ მას არც უსა მკეთილდღეობის დაკარგვა. მოდით აიღოთ აი წინა ხელისუფლებას, ხო, აი რატომ არის ესე გააფრებულად რომ იბზვის ხელისუფლებას? მათ ქვეყანა კი არ აინტერესებს, მათ აინტერესებს მათო თავიანთი საკუთარი კეთილდღეობა. ნუ ხარ რაც შეეხება ესო მარი ლეპენმა თქვათ უკვე გამოიმარჯვა და საფრანგეთში უკვე არის უკვე დიდი ალბათობა რომ შემდეგი მართული პარტია გახდეს მარი ლეპენის ნაციონალისტური პარტია. თქვათ რით არის გამოწვეული? ძალიან ბევრმა სხვათაშორის ძალიან ბევრმა პოლიტოლოგმა მე ამაზე არაერთხელ აღნიშნავს რომ ჯერ კიდევ დაახლოებით 10 წლის წინ იმჟამინ გერმანიის კანცლერმა ქალბატონმა ანგელა მერკელმა ბრძანა რომ გერმანიაში მულტიკულტურიზმის პოლიტიკამ გაიმცადა კრახი. ეს არის ამ ევროპის ქვეყნებში სადაც ეს სტარდებოდა მულტიკულტურიზმის პოლიტიკა, თქვათ ანუ ყველასი თქვათ ეს სილბა ამერიკაში გამართლა, როდესაც აი ჩამოყალიბდა სხვადასხვა ერებისგან ერთი ხალხი, რასაც ქვია ამერიკელი ხალხი, მაგრამ ევროპაში ამან უკვე არ იმუშავა. და აი ეს უკვე ეს მეორე მსოფლიოზე ფაშიზმზე და გერმანულ ფაშიზმზე და გერმანულ ნაციზმზე გამარჯვებდა 80 წლის თავზე უკვე კვლავ ნაციონალისტური პარტიები უკვე კვლავ გამოდიან წინა პლანზე. ეს არის ძალზე დადებითია თუ უარყოფითი ამას ახლა ჯერ ანახოს მომავალი, მოდით წინასწარ ამაზე ნუ ვიმსჯელებთ როგორი იქნება ამ არჩევნების შედეგები. მაგრამ ფაქტია რომ ისევ სახალხო პარტია 150-300 ადგილიდან უმრავლესობა აქვს ისევ სახალხო ფრაქციას და მათ მაქვს 191 ადგილი ახალგაზრდულ პარლამენტის შემადგენლობაში და დაკარგეს ადგილი მემარცხენე ცენტრისტებს გერმანიაში სოციალ-დემოკრატიულ მწვანეებთან და თავისუფალ დემოკრატებთან. მათ ხარჯზე მომიდა თქვათ იგივე ალტერნატივა გერმანიაში არის ультрамемарჯუნე რადიკალური ფრთა, რომელიც ასე თუ ისე როგორც უკვე მედიაში იბეჭდება და არის გამოძიებები არის დაკავშირებული მოსკოვთან. და სხვათა შორის არაერთხელ მათ შორის ამ ტელევიზიის მეშვეობითაც მე არაერთხელ აღვნიშნე რომ ევროპაში გამოთქვამდნენ ძიცვაშიშურებას, რომ არჩევნებში აქტიურად ერეოდა როგორც რუსეთი, ისე ჩინეთი. ანუ ჩინეთი უკვე გახდა გლობალური მოთამაშე, რაც აქამდე ეს არ იყო. ამას ხო მე რომ მივაქციოთ ძალიან დიდი ყურადღება. ბატონო, აუცილებელია. აი ბატონ თემური, ჩინეთს საკითხი ძალიან იმით სამოწია უბრალოდ. ჩვენ რა თქმა უნდა გვჭირდება ყველასთან კარგი ურთიერთობა. ესაა დიპლომატია, თუ ეხლა ერთს როგორც ქვია ფეხქვეშ გაიგო და მეორე ლანძღვე ეს არ არის დიპლომატია, რომელიცაც მივდივარ. ჩვენ ეხლა საქართველოში როგორ არის? თქვათ ერთი ძალა რომელსაც უნდა რომ რუსეთი დაიშალოს ჩრდილოეთ კავკასიიდან და მეორეს უნდა რომ რუსეთის კოლონია გავხდეთ ჩვენ. ერთიც კატასტროფაა და მეორეც. ესე იგი რუსეთის დაშლა იქნება საშინელება საქართველოსთვის, ხომ? ხელობაში მაქვს თუნდაც კავკასიიდან. ისევე როგორც მისი კოლონიად ქცევა, ну ეს კიდე უფრო, მაგრამ ნახეთ რა მოხდა ახლა აი ამ სიტუაციაში ჩინეთი. ჩინეთი ამ დღეებში ორჯერ ჩავიდა უკვე სამხრეთ მცხინვალში. შეხვედრები ჰქონდა, იქ რაღაცების კეთება დაიწყო უკვე. ჩინეთმა აგერ ჩვენთან პორტის ის მოიგო, რა უნდა გაკეთებულიყო პორტზე. პორტი ჩვენ ვამბობდით იმას, რომ მოდი გავხდეთ ყველანი აქციონერი, გამოცხადდეს და ბიზნესმენებმა გააკეთეთ თქვენ ან და არის კიდე ძალიან კარგი რამ ეტაპობრივი ესე იგი ინვესტიცია, ну ანუ სტატი მოდიხარ გარკვეული იმით, მაგრამ შენ აშენება აკეთებ ყველაფერს და 25% ჩება შენ რაღაცა და დააშენებ. ჩვენ შეგვიძლია გაგვეშენებინა ეს, იმიტომ რომ ერთადერთი რომელსაც დიდი მოგება შეუძლია მოუტანოს ქვეყანას ეს პორტებია, აეროპორტებია და ესენია, რომელსაც იგდებენ ცალკეული პიროვნებები ხელში. მაშინ როდესაც ვთქვათ მერქანი, ტყეები, ყველაფერი გავეცით და ძირითადში ჩვენ ტყეების უდიდესი ნაწილი ჩინელების ხელშია, მერქანის წარმოების უდიდესი ნაწილი ჩინელების ხელშია, საავტომობილო ქარხანა აიღეს იქ
ხის გადამუშავებული მრეწველობას გააკეთეს და მორებს მოჭრიან აქ და მორებს ცოტას დაამუშავებენ მიაბჩინეთში და ავეჯად ბრუნდება მერე ჩვენთან რაღაც საშინელ მდგომარეობაში აღმოჩნდით. ხო, მე დარწმუნებული ვარ, რომ შემოერთი 2-3 ბანკი, რაც აფრიკაში გააკეთეს მან, რაც გააკეთეს ვთქვათ ლათინურ ამერიკაში, 3-4%-იანი წლიური სესხით შემოვა, დაკაბალება მოხდება ქვეყნეს. რეალობა არის ძალიან მწვავე. აი ამიტომ არის დღეს მეცნიერება ყველას ვეხვეწებით და ვემუდარებით, ჩვენ ხალხს ვეუნებით, რომ ხალხო, არ გვინდა კაცო, ჩვენ სამი პარტია რო ვართ, აგერ კიდე გაიზრდებეს რაოდენობა, ალბათ ვამბობთ, რომ არავითარი პარტიები, ბატონებო, პროფესიონალები მივიყვანოთ გარკვეული პერიოდი, მოვიდნენ ესენი რაღაც გავიდეს ნორმალურ გზაზე, ქვეყანა ასე არ შეიძლება, მოვიდეს ხელისუფლება, რომელიც ქვეყნის შიგნით შურისძიებით არ იქნება და ქვეყნის გარეთ ვალდებულებები არ იქნება. აი ესეთ ხელისუფლება, ეგ არის ამოცანა, ეგ არის ეს შემძლიერას ამ უნდა შევთანხმდეთ ყველანი პარტია და წავიდეს ხელისუფლება, როგორც თქვენ ბრძანეთ, წავიდეს ამ ნაბიჯზე, ან თუ ამაზე არ წავა, ჩვენ რადაც არ უნდა მართალი ვიყოთ ხალხთან, მაინც მივიდეთ და უთხრათ ხალხის და მეცნიერების შეერთება უნდა მოხდეს და მეცნიერული პროგრამებით გამარჯვება უნდა მოხდეს ქვეყანაში, იქნება ბედნიერი ეს ქვეყანა. და ბატონ თემართუ, შეიძლება თქვენაც კიდე ერთს დავამატებთ, მე რაღაც ჩამორდა საუბარი ჩინეთზე. საქართველოს ყველაზე დიდი ოქრო გადის შანხაის ბაზარზე და მსოფლიოს ეს შანხაის ოქროს ბირჟა ითვლება ყველაზე უმსხვილეს ბირჟად, სადაც გადის ეს ოქროს. აქაც არის ერთი კაცის ინტერესები. მოგვიდა სახელგვარს არ დავაცხებ ეს ყველა მიწი თუ. მე ბატონო, აქ ეხლა ჩვენ სულეთ სპორტის აშენება, ჩვენ შეგვიძლია კიდე საპენსიო ფონდი, რომელიც არსებობს. რა თქმა უნდა, ყველაფერი ძალიან მიუთანხებია დაგროვილი ამ საპენსიო ფონდში და ფაქტობრივად ეს ყველა ეს ადამიანი იქნებოდა აქციონერი, ეს თანხა ჩადებულიყო ფაქტობრივად ამ პორტის აშენებაში, იმიტომ რომ ჩვენ კარგად მოგხსენებთ, რომ საპენსიო ფონდი დებს აქციებში თანხას და ერთ-ერთი ძირითადი იქნებოდა და აი შემოსავალიც ექნებოდა სახელმწიფოს და მოსახლეობასაც. ვიღაცას ხელში უნდა ამის შეგდება, თორე ამის გაკეთება შეიძლებოდა ძალიან ადვილად, როდესაც დემოკრატია ული იქნებოდა, ანუ შემოსავლები მიღებული და მოგება მიღებული გადანაწილდებოდა ყველაზე. ეს არ უნდა, ერთი უნდა გამდიდდეს ვიღაცა. აქ არის ახლა კიდევ ერთი საშუალება ასეთი, რომ ჩვენ კარგად მოხსენებ, რომ არჩევნების დროს ძალიან დიდი დამკვირვებლებიც ჩამოვიდნენ საქართველოში 26 ოქტომბერს. სწორედ ეს დიდი დამკვირვებლები არის ახლა იმაზე გათვლილი, ალბათ ხელისუფლებასაც ექნება ეს წარმოდგენა, რომ უკვე მიდის იქამდე საქმე, რომ არჩევნები შეიძლება ამ დამკვირვებლებმა თქვა, რომ არ ჩატარდა დემოკრატიულად, რაც გამოიწვევს ეთქვიან არასასურველ შედეგებს და დაპირისპირებას გამოიწვევს როგორც ხელისუფლებას, ასევე ოპოზიციისგან და ამას შემდეგ მოყვეს რეგლამენტში არჩევნები. აი სწორედ ამ რეგლამენტში არჩევნებით უნდა გადაწყდეს ესე იგი შემდეგი ბედი საქართველოს და ამიტომ არის ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ვამბობთ, რომ თანხმობის პარლამენტი ყველაზე რეალურია ახლა დღეს, რომ თანხმობის პარლამენტმა გაანეიტრალოს ეს სიტუაცია. ყველა მონაწილეობა, ყველა ინტერესი დაცული და ბატონ თემურ, თქვენ ისეთ თემას შეეხება, ბატონმა გიამ დაიწყო წერო, ვინმეს თუ გონია, რომ 51-60% ევროპაში რომელიმე პოლიტიკური ძალა გამარჯვებული. საერთოდ ევროპაში არ არსებობს პოლიტიკური ძალა, რომელსაც 50%-ზე მეტი აქვს მიღებული არჩევნებში. არის? არა. 23, 24, 25% იქნება კოალიცია, ანუ ვალდებულებები აქვთ ერთმანეთის წინაშე და ვერ გახდებიან კორუმპირებულები, ვერ გახდებიან სისტემაა თვითონ, რომელიც ებზვის კორუფციას. ჩვენთან სისტემაა, რომელიც ესე იგი აფუძნებს და აძლიერებს კორუფციას. აი ამიტომ ეხლა ჩვენი ამოცანა წინ რა არის, რადგან არჩევნებს შეეხეთ ჩვენ და აი როგორ წინადადებით, ამოცანა არის ასეთი: ან გამოიმარჯვებს ეს, როგორც აქვს დაგეგმილი და გააყალბებს და გამოიმარჯვებს ამას, ესე იგი ოცნება და ამას მოყვება რევოლუცია, ან რევოლუცია მოხდება მარტივად. ევროპა, ამერიკა გამოაცხადებს, ყველა ქართველი ვინც ხართ ევროპაში წადით, ან კიდე რაღაც იქნება საშინელი, ან ვიზები ყველაფერი გაჩერდება, ან მეორე მომენტია, რომ თუ არჩევნები ჩატარდა ობიექტურად, თუ არ გამოჩნდა მეცნიერებაზე დაყრდნობილი ძალა, გამოიმარჯვებს ნაციონალური მოძრაობა, ისევ შურისძიება. აი ამიტომ იზრდება იმის ფუნქცია, რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ დღეს, ან უნდა წავიდეთ ეროვნული თანხმობის ხელისუფლებით, ეს არის ყველაზე უკეთესი გამოსავალი და ჩვენ უარს ვამბობთ საკუთარ თავზე და ვამბობთ ეროვნული თანხმობის ხელისუფლებით, ან მეორე ნაწილია, რომ მომზადდეს ზალა, რომელიც მეცნიერებაზე დაყრდნობილი იქნება და ხალხს არჩევანი ქონდეს, იმიტომ რომ ხალხი, რომელსაც ეტყვიან აირჩევთ ოცნებას, დაგეკეტებათ ევროპის გზა, იყოს სხვა
პოლიტიკური ძალა, რომელიც ამ შემთხვევაში იქნება ხალხის ინტერესების გამომხატველი. უფრო უკეთესი პროგრამები, ვიდრე ხალხის ინტერესების გამომხატველი, რაც აქვს დღეს მეცნიერთა კონგრესს, მე ეჭვმეპარება, რომ ვინმე საერთოდ ქონია, ვინმე აქვს, ან ვინმე ექნება მომავალში. სწორ ჩვენი პრობლემა ბატონოგია იმაშია, რომ ხელისუფლებაში იყო მოქალაქეთა კავშირი და იყო ერთპარტიული მართველობა, მოვიდა ნაციონალები და გახდა ერთპარტიული მართველობა, მოვიდა ქართული ოცნება და არის ერთპარტიული მართველობა. ესე ვერ იტანებენ თქვა, თუ ვინმე იყოს კიდე მათთან ერთად. უარესია, ლევანდელი ამბობს, რომ იმით კონსტიტუციურ უმრავლესობას მივიღებ, ხოლო ჭკუა ხომ უნდა გქონდეს თავში, რატო უნდა აკადრო ქვეყანას ესო კონსტიტუციურ უმრავლესობა გინდოდეს ამ ქვეყანაში. იგივე გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში. საარჩევნო სისტემა ისეა აწყობილი, რომ პარტია მოწმ მიიღოს კონსტიტუციურ უმრავლესობა, ხმათა გადანაწილება ესე მიცო კონსტიტუციურ უმრავლესობას ვერ მიიღოს ვერცი პარტია. ეს კი, ცნობილი და ესენია, იმით რომ ყოველას ეშინია კონსტიტუციურ უმრავლესობას და დღეს პოლიტიკური ძალა ქვეყანაში გეუბნება მე კონსტიტუციურ უმრავლესობას უნდა მოვიდეგო. ნუ ესე იგი ჩვენ გეუბნება რომ თქვენ ბნელები ხართ, არაფერი არ იცით და მე თქვენ სიბნელეზე ვაკეთებ რაც მინდა. სწორედ ეს არის უბედურება, რომ ამდენი წლის განმავლობაში ერთპარტიული სისტემა არის და სწორედ ერთპარტიული სისტემა რომ დავამსხვრიოთ და დავამდგმოთ კონსტიტუციურ უმრავლესობა ქონდა ნაციონალურ მოძრაობას, კონსტიტუციურ უმრავლესობა ქონდა მოქალაქეთა კავშირს, კონსტიტუციურ უმრავლესობა ქონდა თავის დროზე მას მრგვალმაგიდას, კონსტიტუციურ უმრავლესობა ქონდა და აქვს დღეს ოცნებას ყველა პოლიტიკურ ძალას, მრგვალმაგიდა მოქალაქეთა კავშირი, ნაციონალური მოძრაობა ოცნება ყველას ქონდა კონსტიტუციურ უმრავლესობა დაგვანგრიეს და დაგვაქციეს ქვეყანა თავზე. ამიტომ სწორედ კონსტიტუციაში უნდა იყოს სწორედ ისეთი მუხლი შესული, რომ არ უნდა ქონდეს არც ერთ ძალას კონსტიტუციაში. მაგრამ მაგას გააკეთებს სწორედ მეცნიერთა გუნდი და ეხლა ვინ უნდა მიხვიდეს ჯერ, უნდა შეხვიდეს შიგნით. სწორედ ამიტომ აუცილებელია სწორედ განსხვავებული ხალხი, განსხვავებული ხედვა სწორედ მეცნიერებაზე დაყრდნობილი. მაგრამ ჩვენი ძირითადი მიმართულება რა არის? სწორედ ეს პარტიები გავაერთიანოთ, მათთან ერთად ეს ჩვენი ძალა და სწორედ ჩვენ ვთქვათ, სწორედ ის სიტყვა, რაც უნდა ითქვას 26 ოქტომბერს. მაგრამ ვინმე მარიფიკოს რომ გავაერთიანოთ, რომ ჩვენ ვიყოთ, ჩვენ ვიყოთ, პარტიები არ შევიდეთ და ჩვენი პოლიტიკური გუნდებიდან არავინ არ შევიდეს შინ. და ვეძებოთ კაი ხალხი და გამოქვეყნდება რაღაც შუა პერიოდში ალბათ ივლისის შუა პერიოდ დასაწყისში გამოქვეყნდება ერთი 15 20 30 50 კაციანისია და ხალხი მიხვდება იმას, რომ ჩვენ ყველაზე ღირსეულ ნაბიჯს ვთავაზობთ საზოგადოებას. სწორედ წარმოგდგენთ იმ ხალხს, იმ მოსახლეობას, იმ მეცნიერებს და იმ ავტორიტეტულ ხალხს, ვინც ვთქვათ შეძლებს ამ თანხმობის პარლამენტის შექმნას. ყველა პარტიას წარმოგდგენთ, სახალხოდ გამოვიტანთ ამას, ვიტყვით ამ საკითხებთან დაკავშირებით და რამდენი პარტია დაგვეთანხმება, ვინ დაგვეთანხმება, ამას უკვე ჩვენ გავაჟღერებთ, ხომ, თავისთავად. აი ეს პრინციპი არის ჩვენი ის, რომ შეიქმნას ეს თანხმობის პარლამენტი, რომელიც შეიქმნის თანხმობის შემდეგ ხელისუფლებას და ამითი გადაწყდება ყველა საკითხს მოევლება, რითიც ფაქტურად წერტილი დაესრება, რაც ეს პარლამენტი იმუშავებს გარკვეული დროით, შეიმუშავებს ყველა საკითხს, შეიმუშავებს იმ პროგრამას, რაც სწორედ მომავალი არჩევნებისთვის იქნება, მე მგონი, საჭირო და გასაკეთებელი, რომ ახალი არჩევნები დაინიშნება და ვერც ერთი პარტია ვერ იტყვის, რომ სწორედ გააყალბა ვიდეო, იმიტომ რომ ისინი აღარ მიიღებენ იმ არჩევნებში მონაწილეობას, შემდგომ არჩევნებში მონაწილეობას და ახალი არჩევნები იქნება სწორედ დემოკრატიული და სწორედ ისინი შეიტანებენ იმ ცვლილებას, რომ არც ერთ პარტიას არ ქონდეს სწორედ საკონსტიტუციო უმრავლესობა და ყოველთვის იყოს შეთანხმებული სხვა პარტიებთან, რომ ერთად მოხდეს. ჩვენი დრო ძალიან ცირია ბატონო თემური და ვიდრე დაგისრულებიათ ეს, მე მინდა გითხრათ, რომ შემდგომი გადაცემისთვის ალბათ მაგრად ნუ მოემზადოთ იმ თვალსაზრისითაც, რომ მე დღეს შევეცდები, რომ სამომოს ეს ჩემს გადაცემაში 23 საათზე ფეისბუქზე იქნება მხოლოდ თეიმურა შაშიაშვილი, ვისაც შეუძლია შემოვადგენ ნახავს. უბრალოდ მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ფიქრობს ჩვენ ეროვნული თანხმობის პარლამენტზე რომ ლაპარაკობთ, უბრალოდ ის იყოს, რომ დღეს რადგან არ ელაპარაკება არავინ ერთმანეთს, რომ ეროვნული თანხმობის პარლამენტი ნიშნავს, რომ ყველა სოციალურ ჯგუფს, ყველა ჯგუფს ეყოლება თავის წარმომადგენელი, თუნდაც იგივე ხვარია რა, ვთქვათ, ლიბერალური მიმართულების ეყოლება თავის წარმომადგენელი. იგივე ვთქვათ, ის კი არა, უმრავლესობა კი არ ექნება, მაგრამ აი ვისაც
რუსული რაღაცა აქვს. ხო ეყოლება რამდენიმე წარმომადგენელი. ეყოლება თავი წარმომადგენელი ყველა ასაკის იქნება, ყველა სოციალური ჯგუფს, ყველას და რაც შეიძლება პარლამენტში იქნებია. მე პატივცემ სპორტსმენებს, ყველაფერს მე სპორტსმენი ვარ და ჩვენ და შვილი ყავს აგერ ასეთ წარმატებული სპორტსმენი და სპორტსმენები ვართ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ სპორტსმენები ჩვენ როგორც ვერ გავხდებით ეხლა ის დი სპორტსმენები როგორც იქ არიან, მიხედეთ რა თქვენ საქმეს, კაცო, აქ უნდა იყვნენ იურისტები, ეკონომისტები, სოციოლოგები, ფსიქოლოგები, ფილოსოფოსები, აი როგორც ხდება 70-80% უნდა იყოს ის, როგორც სოფლიოს ნებისმიერ პარლამენტში, ჩვენთან პარლამენტში პრაქტიკულად პოლიტიკოსი არ არის. ბიზნესმენები არიან ძირითადად, რომელიც ეს არის ბიზნესმენები და მეორე მხრივ ეს რუსული ტერმინია სვადებნი გენერალი, საქორჭილე გენერალი, რომელსაც არის. აი კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ ბატონ თემურ და ბატონო გია, რომ ევროპის ისლანდზღვა გინება, რომელიც მოდის დღეს მართველი პარტიიდან დანაშაულია, შეცდომაც აბილნად თქვა დანაშაულია, ის ამერიკისადმი დამოკიდებულება შეცდომაა და დანაშაულია. მე არ მომართლებ ყველაფერში ევროპას და არ მომართლებ ამერიკას, მაგრამ ვისი ბრალია, რო გაეგეთ ფეხვეშ და სესხები რო წამოიღეთ, ეხლა დღეს აქამდე ამერიკის და ევროპის ფულებით მოდიოდით ხელისუფლებაში, ეხლა ხალხში მიხვდით, რომ არა ამერიკისა და ევროპის ლანძღვას ცოტა მეტი რა, ამიტომ გინდათ შეინარჩუნოთ ისინი. აი ეს არის ყველაზე სუმდაბლობა, იმიტომ რომ საქართველოს არ აქვს მომავალი, თუ ევროპასთან, ამერიკასთან კარგი ურთიერთობები არ ექნა. ეგ წარმოუდგენელია. ჩვენ იმიტომ კი ვინმეს გონია, რომ ამერიკაში მარტო ультраმემარცხენეები და ან ультраმემარჯვენეები არიან. ამერიკის მოსახლეობის 90% ფიქრობს ისე, როგორც ფიქრობთ ჩვენ ყველანი. და სხვა თქო, ამერიკული საზოგადოება თავის მხრივ თუ გაცილებით უფრო კონსერვატიულია, ვიდრე ქართული. ჩვენ ეს დრო საათელო დრო იწურება, გვანიშნება რომ საათელო დრო იწურება, ბუდის მოხდეთ ტელემაყურებლებს, იმიტომ რომ შაბათ 3 საათზე დაიწყება. 4 შაბათ 3 საათზე იქნება პირდაპირ ჩაწერა, გუყურეთ, დაგვისურთ კითხვები, მოგწერეთ და ყველა კითხვაზე გიპასუხებთ აუცილებლად. არ არის პრობლემა, შეიძლება სოციალურ ქსელით უყუროთ, პირდაპირ ერთმანეთს უყუროთ და ყველანაირი მიმართულებით შეიძლება უყუროთ. მე სხვა 3 საათზე ზაურნაჭებიას ვიწვევ ჩემს გადაცავტორო გადაცემაში, იმიტომ რომ ძალიან განსხვავდა ჩვენი მოსაზრებები და რაღაც მინდა რომ დავილაპარაკოთ მე უბრალოდ კულტურულად, ადამიანურად და მე იქნება კიდე მეცნიერთა კონგრესის დროც. დემალობას მოახსენებ ჩვენ ტელემაყურებლებს, გიყურეთ, უყურეთ ქართულ ტელევიზიას და საინტერესო გადაცემები იქნება, სწორედ პოლიტიკურიც და სხვა მიმართულებითაც არის გადაცემები. გელოდებით 4 შაბათს 3 საათზე. მადლობთ ყურადღებისათვის.